Парламентის ხდომა დღეს წუთიერი დუმილით დაიწყო და ხელჩართული ჩხუბით გაგრძელდა. Დეპუტატებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს 18 წლის წინანდელი ტრაგიკული მოვლენები. Აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნას მიაგეს პატივი და შემდეგ კვლავ აფხაზეთის ომის თემის გამოიჩინეს. Ром 2008 წელს Саакашვილის მიერ განხორციელებული სამხედრო პოლიტიკური ავანტურის შემდეგ, როცა მან ლანგარზე მიართვა რუსეთის მანქანას, სამხედრო პოლიტიკურ მანქანას, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის გამოცხადების საშუალება და დღევანდელმა პოლიტიკამ უსასრულოდ გადადო დამშვიდით დაიკავეთ თქვენი ადგილები მანდატურ შეხო უზრუნველყოს ეს რიგი დამშვიდით მომხდარის დეტალებს ნათია გოგსაძე მოგვიყვება პარლამენტიდან და იმასაც გვეტყვის რა კომენტარები გააკეთეს კაუნდებლებმა ამის შესახებ აბსოთებში ვითარება განიმუხტა სასესიო დარბაზში, თუმცა მანამდე კი იყო ცხარე დაპირისპირება. მდგომარეობა მას შემდეგ გამწვავდა განსაკუთრებით, რაც პეტრე მამრაძე მივიდა მიკროფონთან და მან დაიწყო ჯერ 92 წლის მოვლენების გახსენება. ამის შემდეგ კი 2008 წელს საქართველოს ხელისუფლება შეგნებულ პროვოკაციაში დაადანაშაულა, რასაც ძალიან დიდი გაღიზიანება მოყვა უმრავლესობის წევრების მხრიდან. განსაკუთრებით კი ემოციური იყო აკაკი ბობოხიძე და სწორედ ფიზიკური შეხლა შემოხლაც ამ დეპუტატ შორის მიმდინარეობდა პეტრე მამრაძესა და აკაკი ბობოხიძეს შორის. ამის შემდეგ კი უკვე ვითარების განმოხდა სცადეს თავად დეპუტატებმა და მანდატურმა დარბაზი დაწყნარდა, ხოლო რაც შეეხება თავად აფხაზეთის თემას, დღეს დილიდან ეს ბუნებრივია პარლამენტში ძალიან აქტუალური იყო. დეპუტატებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს აფხაზეთის ომში და უკუთა ხსოვნას, გაიხსენეს ეს ტრაგიკული მოვლენები და ისაუბრეს იმ პოლიტიკაზეც, რომელიც ქვეყანას უნდა ჰქონდეს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. პირველ რიგში მოგილოცოთ ყველას ჯვართამაღლების წინვალი დღესასწაული. გარდა ამისა დღეს არის 27 სექტემბერი, ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიაში. დღეს არის სოხუმის დაცემის დღე და მინდა კიდევ ერთხელ გამოვხატო ჩემი და ალბათ ყველა ჩვენგანის დამოკიდებულება დღევანდელი დღის მიმართ. დღევანდელი დღე არ არის ვინმეს გამარჯვების თარიღი, დღევანდელი დღე არ არის ვინმეს ზეიმის თარიღი, მე ვსაუბრობ მათ შორის აფხაზებზე. დღევანდელი დღე არის სიმბოლო იმისა, თუ რა შეიძლება მოიტანოს გარედან მოხვეულმა კონფლიქტმა. დღევანდელი დღე არის სიმბოლო იმისა, რამდენი ტკივილი და რამდენი უბედურება შეიძლება მოიტანოს გარეშე ძალის ჩარევამ ქვეყნის ცხოვრებაში და იმ ადამიანების, იმ ხალხების დაპირისპირებამ, რომელიც მართლა საუკუნეების მანძილზე ერთ ოჯახში ცხოვრობდნენ ერთმანეთის გვერდით. მე მინდა გთხოვოთ ყველას, კოლეგებო, რომ წუთიერი დუმილით გავიხსენოთ საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპული ყველა მამულიშვილი. დიდი მადლობა.
აფხაზეთის საკითხი ერთადერთი თემა არ ყოფილა, რომელზეც დღეს დაპირისპირება და ცხარე დებატები მიმდინარეობდა პარლამენტში. დიმიტრი ლორთქიფაინძე და ჯონდი ბაღათური არკონე საპროცედურო საკითხებს და ცალკეულ საპარლამენტო დელეგაციებში მათი ქვოტის საკითხს უნდა იყოს თუ არა დიმიტრი ლორთქიფაინძე ამა თუ იმ საპარლამენტო დელეგაციის წევრი, ვინაიდან ლორთქიფაინძემ შეიცვალა ფრაქცია, ეს იყო გიორგი თორთლაძის ფრაქციაში და მან შეიცვალა ფრაქცია, ამის გამო გიორგი თორთლაძემ გუშინდელ ბიუროს ხდომაზე მოითხოვა, რომ ის გაწოული იქნას მისი ფრაქციის ქვოტით ამა თუ იმ საპარლამენტო დელეგაციიდან, რაც დიმიტრი ლორთქიფაინძისთვის სრულიად მიუღებელი აღმოჩნდა. აი ამის შემდეგ ის ითხოვდა კვლავ თავის ადგილს ამა თუ იმ დელეგაციაში. უმრავლესობის წევრები საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე კი მას განუმარტავდა, რომ ქართული პარლამენტის რეგლამენტით ეს შეუძლებელია.